მინდა თქო ჩემს მესხეთს, ჩემს ახალციხეს, ჩემს ახალციხელებს 27 ოქტომბერს საყოველთაო მხარ დაჭერა საპრეზიდენტო არჩევნებში. აქამდე იმიტომ არ ჩამოვედი რომ მოუფრთხილდი ჩემი ხალხის უსაფრთხოებას. აქ იყო ტოტალური თვალთვალი გარკვეული მინისტრების მხრიდან, რომლებიც აქაური იყვნენ წარმოშობით და მე ის ხალხი რომ შემხედროდა და ტაში დაეკრათ ჩემთვის, შეიძლება საღამოს მისულიყო მილიცია და სპეცსამსახური. შესაბამისად მე მოუფრთხილდი ჩემი ხალხის უსაფრთხოებას და უშიშროებას, რაც ჩემთვის ბევრად ძვირფასია, ვიდრე ვთქვათ პოლიტიკა და ვიდრე სხვა ღირებულებები. რეგიონისთვის რიგით პირველ პრობლემად მიმაჩნია გადაჭარბებული თურქული ინვესტიციები. არ უნდა მივცეთ არც ერთ ქვეყანას საშუალება, რომ მონოპოლიურად დაეუფლოს ეკონომიკას და სივრცეს. ძალიან ბევრია თურქული ინვესტიცია და ეს არ არის საჭირო. ბოლოს ისე შეიძლება წავიდე საქმე, რომ ჩვენ გადავიქცეთ თურქეთის ვილაიეთად. აი, ფულიანი ძიების დახმარებით მოხიბლულ, მაგრამ ჩემი ახალციხელები და მესხები არ იყიდებიან. ეს უნდა მაგათ კარგად იცოდნენ. ამიტომ ვერანაირი ივანიშვილის დასახელებული კანდიდატურა ვერ გავა, მარტო იმიტომ, რომ ივანიშვილს აქვს 7 მილიარდი. ესე რომ ყოფილიყო მესხეთში, აქამდე кайხანი დავკარგავდით ამ ტერიტორიას. ეს ხალხი არ გაიყიდა არც სულთანზე, არც ბიზანტიის იმპერატორზე, და არც არავიზე. გაპრეზიდენტების მერე ჩამოვალ აქ აუცილებლად და ადგილზე გადავწყვიტოთ ყველა პრობლემას, რაც ჩემს ახალციხეს და მესხეთს უჭირს.